ჩვენი რუბრიკის სტუმარია 9800 სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი თომა ცეცხლაძე. დაგლოცეთ მამა თომა. უფალი შეგოწიოს, მშვიდობა და დღესდღეობა არ მოგაკლოს. მამა თომა, სად დაიბადეთ და როგორ გაატარეთ ბავშვობა? 1986 წლის 2 ნოემბერს ორთაჭალაში, მეოთხე სამშობიაროში ვიშვი და აღვიზარდე აქვე თბილისში, გუდანის მესამე მიკრორაიონში. ვინ არიან თქვენი მშობლები? ჩემი მშობლები სიმონ ცეცხლაძე და მარინა ქარჩილაძე. დედაჩემი საუკეთესო პიროვნება, მამაჩემი საუკეთესო პიროვნება, ბევრი წვალება აქვთ გავლილი ცხოვრებაში, ბევრი რამ უნახავთ და შესაბამისად მათგან მეც ბევრი რამ აქვს ნასწავლი. ჩემ ჩამოყალიბებაში მათაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით. სად მოინათლეთ? მოინათლე ქაშვეთში. ხო, როგორც მეუნებიან. ძალიან პატარა ასაკში მოინათლე და ჩემი ხსიერებაში ეს არის. არც ვიდეო კადრები ამის, არც ფოტო კადრები სამწუხაროდ. რამდენად ცელკი ბავშვი იყავით? ძალიან ცელკი ვიყავი და ზარმაცი. უფრო მეტად იცით როგორ რაში გამოიხატებოდა, ანუ სისტემური მიდგომა, ეხლა რომ ვაკვირდები, ჩემ ბავშვობას არ მქონდა. აი თუ თამაშობდი, ყოველთვის რაღაცა გამომგონებლური უნდა მეთამაშა. ანუ თქვა რაღაც სათამაშოს, ყველა სათამაშოს ხო აქ თავისი წესი როგორ უნდა ითამაშო. აუცილებლად შევცვლიდი იმ წესს და ვითამაშებდი სხვანაირად. არ თამაშობდი ისე, როგორც იმისთვის იყო დანიშნული. შეიძლება სათამაშოები დამეშალა, ორი სათამაშოდან ერთი ამეწყო, ან ნაწილები დამრჩენოდა საბოლოო ჯამში და ისე ვიგივი ამეწყო. ბავშვებს ხშირად ვერ უგებდი ხოლმე ამის გამო, იმიტომ რომ ცვლიდი ძალიან თამაშის წესებს. რომელ სკოლაში სწავლობდით და როგორი მოსწავლე იყავით? ქთანში მესამე მიკროში, მაშინ 199 საშუალო სკოლა იყო. დღეს გონი 208 საჯარო სკოლაა, თუ არ ვცდები. ძალიან კარგი კლასელები ყავდა, პედაგოგები ძალიან კარგი და ერთი თვისება მქონდა, რომ რაც მქონდა სასწავლი, სამეცადინო. ის იმდენად არ მაინტერესებდა, რამდენადაც ის რაც მე მექნებოდა სასწავლი და მასწავლებლებს თქო ფიზიკის დროს, ქიმიის დროს რაღაც. ისეთ რაღაცებს ვეკითხებოდი, რაც თქო მე კლასში ვიყავი და მე-11 კლასის მასალა იყო. იქაც ექსპერიმენტირება მიყვარდა და ძალიან ესეთი უცნაური ბავშვი ვიყავი მაგ მიმართულებით. გამორჩეულად თუ გიყვარდათ რომელიმე საგანი? გამორჩეულად არა. ჰუმანიტარულ საგნებში ძალიან სუსტი ვიყავი ყოველთვის, დღემდე. მე ესეთი ხედვა მქონდა მაშინაც და დღესაც ესეთი ხედვა მაქვს. ანუ როცა რაღაცა სისუსტე მაქვს, იმას დაუთმო უფრო მეტი დრო, იმიტომ რომ რაშიც სუსტი ვარ, ის ამოვწიო წინ. ამას ვთილობდი ხოლმე, რამდენად გამომდიოდა, ალბათ შემასწავლებლებს ემახსოვრებათ, რომ ვერ გამომდიოდა. თუ გახსენდებათ როდის და როგორ მოხდა თქვენი პირველი შეხება ეკლესიასთან? თქვენს ოჯახში ღმერთზე თუ საუბრობდნენ? როცა მე სიტყვა ქრისტე გავიგე, ეს იყო მამაჩემის მამის სახელი. ქრისტეფორე ერქვა, ქრისტე შემოსილი. და ეს ქრისტეფორე რაღაცნაირად გულში დღევანდელ დღემდე მომკვეფა. თვითონ აქტიური აღსარებლები, მაზიარებლები არ იყვნენ, მაგრამ ღვთის რწმენა ქონდათ და სახში ლოცულობდნენ, დღევანდელ დღემდე ლოცველები არიან. და დედაჩემის ძმა გიორგი იყო მრევლი ტაძრის 90-იანებია, როცა ეს ტალღა დაიწყო, რომ ხალხი ტაძარში წავიდა და ეს მასიურად ყველა მორწმუნე გახდა. აი მაგ ტალღის ერთ-ერთი პირველი მორწმუნე იყო ალბათ ბიძაჩემი. მას მივყავდი ხოლმე ბავშვობაში ტაძარში. აი მე 86-იანი ვარ, სადღაც 5-6 წლის ასაკში ალბათ, ან 7 წლის ასაკში მაგ პერიოდში. თარიღები არ მახსოვს და პირველი შეხება ჩემი ის იყო წმინდა მიხეილ ტვერელის ტაძარში ქრისტესთან ზიარების სახით. მამა ზურაბი იყო მაშინ ანთაძე. მაშინ იყო ისაც 7 წელს ძალიან კარგად მახსოვს ტვერელის ტაძარი, რუსული ტაძარია და გვერდზე ამბიონის გვერდზე ესეთი პატარა შესასვლელები აქვს, პატარა სიმყუდროვის სივრცეა შექმნილი და იქ რო შევყავდი აღსარებისთვის, მე გონახ მერთან მივდიოდი. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ან იქ ხალხი იქიდან კითხულობდა და არ ჩანდნენ, ვინ კითხულობდნენ და მე გონა რომ ეს იყო ღმერთის ხმა. ჩემ ბავშვობის განცდას გიყვებით და აი როცა მითხრეს რომ იქნა შევიდე და აღსარება ვთქვა, მე მეგონა რომ უშუალოდ ღმერთთან მივიდოდი, იქ რომ შევიდოდი ღმერთი დამხვდებოდა. და შევიდი და დამხვდა მღვდელი. ხო და რა თქმა უნდა მან დიდი სიყვარულით მიმიღო, დამლოცა ეს არ დამავიწყდება ეს შეგრძნებები. შემდგომ უკვე მამა კონსტანტინე იყო კოღუაშვილი, მე შემდგომში მღვდელმონაზონი დავით. გამსახურდი ეს წესი რო აუგო თუ გახსოვთ, აი ეს პიროვნება. და სანამ ის გარდაიცვლებოდა, ის იყო ჩემი სულიერი მამა, მისგან ბევრი რამ ვისწავლე. ძალიან ბევრი რამ მომცა მან როგორც პიროვნებამ და ძალიან კეთილი და გულისხმიერი და მებრძოლი სულის ადამიანი იყო თავის ცხოვრების განმავლობაში. სკოლის დასრულების შემდეგ სწავლა სად განაგრძეთ? აი როგორ განვითარდა თქვენი ცხოვრება? რატომ სემინარიაში? ხო, საუცხო ისტორია, მე მგლობა არასდროს არ მინდოდა. მე მინდოდა ძალიან გავხდალიყავი თეორიული ფიზიკის სპეციალისტი ელემენტარული ნაწილაკების დარგში.
ან ნეიროქირურგი, ოღონდ ექსპერიმენტატორ ნეიროქირურგი, ან გენეტიკის სპეციალისტი. იქაც ოღონდ ექსპერიმენტებზე იყო საუბარი. Თქვა, როგორ და რანაირად შეიძლება ახალი გენეტიკური ექსპერიმენტების წარმოება და ამ სამივე მიმართულებით ძალიან ღრმად მინდოდა განვითარება და იმ ასაკისთვის და იმ მოცემულობით, რა მოცემულობაშიც ვიყავი, საკმაოდ ცოდნაც ჰქონდა. ოდესაც ვაკურდებოდი სამყაროს და რა ინფორმაციაც შემთთვის ხელმისაწვდომი იყო, გამიჩნდა ერთი მთავარი კითხვა. ენერგია, რომლითაც მატერია შექმნილი, საიდან მოდის? Და ამაზე ვერამ ვერ გამცა პასუხი და დავიწყე საღვთისმეტყველო ლიტერატურის კითხვა და წმინდა გრიგოლ ნოსელის სწავლებაში აღმოვაჩინე ის, რამაც განაპირობა ჩემი სემინარიაში ჩაბარება. ყველა მეუბნებოდა, რომ ჯერ არ გინდა სემინარიაში, ჯერ მოდი ისწავლე იქ, ისწავლე იქ, ისწავლე იქ და მეერე თუ მოიფიქრებ, მეერე წადი სემინარიაში, მაგრამ მე ესეთი პასუხი მქონდა მაგაზე. მე ძალიან მაინტერესებს, როგორ უყურებს ამ საკითხს ჩვენი რელიგია, როგორ უყურებენ წმინდა მამები და ამას რო გავიგებ, აი იმ გადმოსახედიდან მე მეცნიერებაში განვითარდები თქო და გავხდი მდელი. გავხდი მდელი. რამდენი წლის იყავით, რომ გითხრათ, მოკლედ, როდის მოხდა თქვენი ხელდასხმა? მოდი ესე დავიწყოთ ისტორია. პირველი კურსის სტუდენტი, სკოლა როგორც კი დავამთავრე, ეგრევე გავხდი სემინარის სტუდენტი და პირველი კურსის დასრულების შემდგომ ჩვენთან შემოვიდნენ დეკანატიდან და გვითხრეს, რომ იქმნებოდა სამისიონერო ჯგუფები უწმინდესის ლოცვაკურთხევით, რომლებიც მე მთელი საქართველოს მასშტაბით უნდა გასულიყვნენ სტუდენტები, ახალგაზრდები და სხვადასხვა რეგიონში განეხორციელებინათ მისიონერული მოღვაწეობა. მე ჩემი მეგობარი, მამა კონსტანტინე დავითაშვილი და მე და ის სიამის ტყუპებსაც კი გვეძახდნენ. ფაქტიურად განუყოფლები ვიყავით მაგ პერიოდში უკვე და თქვით რომ რა თქმა უნდა ამ საქმეში ვართ ჩვენ და წილი ვყარეთ და ჩვენ შეხვდა თიანეთისა და ფშავ-ხევსურეთის ეპარქია. ხა, არც ჩემ ოჯახს, ანუ არც მამის მხრიდან, არც დედის მხრიდან სოფელი არ გვაქვს ჩვენ. სულის ოცნება მქონდა რომ სადმე სოფელში წავსულიყავით, თქვა და ჩემი კლასელები რომ იტყოდნენ ხოლმე ზაფხულში აი სოფელში ვიყავი, იქ ვიყავი, იქ ვიყავი, ჩემი მეგობრები რომ იტყოდნენ, მე სულ ამის სურვილი მქონდა რომ ეგებ მეც მქონდეს რაღაც პატარა სოფელი და სადმე წამიყვანა თქო და არ მქონდა და საწავსულიყავ. ხო და როგორც კი ეს გვითხრეს მე და мама კონსტანტინეს რომ მაშინ თო ან თომა თამაზი მერქვერი თაზოს და კოტეს ეგრევე აბა წავედით აბა რას შვებით მაგაზე ვარ როგორ ვიტყოდით мама კონსტანტინეს ესე მოტივირებული იმასაც უყარ ძალიან ესეთი რაიონში ყოფაბა და იქ საქმის კეთება და წავედით უწმინდესის ლოცვაკურთხევით ჩავიდანეთ საჩუქრები ყველა სიყვარული გადავეცით სანთლები ხატები თანხეთაც კი დავეხმარეთ ხალხს უწმინდესმა გაგვატანა პროდუქტებით და ხალხს ძალიან გაუხარდა ჩვენ მაშინ ვიყავით 16-17 წლის ადამიანი და ჩვენთან ერთად იყო დაახლოებით 15 ადამიანი. ყველა ფეხის ნაბიჯზე გვდნობდით ჩვენი უწმინდესის, ჩვენი მამამთავრის, ჩვენი უსაყვარლესი პატრიარქის ლოცვაკურთხევას. რაღაც წარმოუდგენელ სიტუაციაში გვდნობდით ღვთისგან ხელის მომართვას და ასე მოხდა რა. ფშავის მაღაროსკარის ტაძრის აღდგენა და დღეს ფუნქციონირებს გახსნილია. ჩარგალში ტაძრის აღდგენა, შატილში ტაძრის მშენებლობა აღდგენა არ იყო, იმიტომ რომ იქ აშენდა. გუდამაყარში ტაძრის აშენება თქვენთან იყო мамо ჩვენ მაშინ გავიცანით და ჩვენი ურთიერთობა ძალიან ძვირფასი არის დღეს იქ მოღვაწეობს და ძალიან დიდი სიყვარულით მოვიკითხავ მას და აი ესეთი რაღაც სიყვარული გქონდა უწმიდესის დამსახურებით ჩვენს ხალხთან მე ახიქხარით არამედ და სასულიერო პირობა ჩემმა მოძღვარმა მაშინ ცოცხალი იყო мама კონსტანტინე ცოლი შევიდა 2008 წელს და მეუბნებოდა რომ გაკურთხოთ და სუ თავს ვიკავებდი, თავს ვიკავებდი, თავს ვიკავებდი და ორი წელი ესე ჯინიანობის მერე შედგა ჩემი კურთხევა დიაკონად 2010 წლის 8 აგვისტოს ზუსტად 2 წლის თავზე აგვისტოს ომიდან 8 აგვისტოს მაკურთხეს დიაკონად და შემდგომ მე 2012 წლის 11 მარტი იყო მოგძლად მაშინ აღდგეს. რატომ არ გინდოდათ რომ სასულიერო პირი ყოფილიყავით? რა იყო ის რის გამოც თავს ვიკავებდით? გახსოვთ ეს სიტყვები პატიუსამ ხედავდა პატიჟისაგან მეშინის. აი დაახლოებით ეს განცდები მქონდა. იმიტომ რომ ჩემ მოძღვარეს უმაღას მეუბნებოდა რომ სასულიერო პირი პასუხს აგებს არა მარტო თავის სულზე, არამედ იმ ხალხზე, ვისთანაც მას შეხება ექნება. და მეუბნებოდა რომ გახსოვდესო რომ ყველა ადამიანი ვინ შენთან მოვა, ვისთანაც შენ შეხება გექნება, არც ერთი არ არის შენი ყველა ქრისტესია და შენ თითოეულ მათგანზე პასუხს აგებ და მის მეშინეოდა ძალიან. რაც მეტი მოგეთხოვება ხო მეტი პასუხისგებლობა. შენ უნდა გახდე სასულიერო პირი. და მე უწმინდესთან მახსოვს მიმიყვანა და უწმინდესმა ესეთი რამ თქვა, მე და мама კონსტანტინე ერთად ვიყავით მაშინ. ჩემი მოძღვარი კონსტანტინე ერქვა მაშინ და უთხრა რომ მაკურთხოთ.
Mere უკვე ვისუნალო კურთხებინათ ეს საკითხი დადგა და მე რახანს შამაშინ შატილში ჩაუყარეთ ფუნდამენტი უწმინდესი იყო ჩამორძანებული შატილში და უწმინდესმა დაგულცა მე და ჩემი ძმა ნაფიცი კონსტანტინე დავითაშვილი და თქვა რომ თქვენ უნდა გაკურთხოთ და უკვე უარი ვეღარ თქვით ვერც მე ვერც მამა კონსტანტინემ და მე თქვა რომ აი მეუფე აქ არის და მეუფემ დაგასხათ ხელი მეუფე თადეუსმა დაგასხა ცხონებულმა ხელი დიაკვნად მეუფე ეფრემა მე დამასხა ხელი მღვდლად უკვე შემდგომში ისე უწმინდესის ლოცვა კურთხებით. ხო, მე და მამა კონსტანტინეს უწმინდესმა ერთხელ ჩემს მანდაფიძე ესეთი რამ თქვა რომ მე ამათო დედის მუცლიდან ვიცნობ ეს სიტყვები არ დამავიწყდება არასოდეს ტანში ჟურანდელმა დამიარა ეს სიტყვები რომ ვისმინე უწმინდესისგან და მამა კონსტანტინეს შევხედე და ხელები ჩავჭიდეთ ეს ერთმანეს და თქვით რომ ჩვენ ძმები უნდა ვიყოთ ქრისტეში და ერთად ვაკეთოთ ბევრი საქმე. თქვენი სახელდების შესახებაც რომ გითხრათ რომ დიახ თამაზი მერქვე არის კაცობაში. მე მახსოვს ერთი ესეთი ჩემი ბავშვობისეული შეგრძნება ბიძაც შემა წამიყვანა. ეხლა რო ხვდები საპატრიარქოში და მაშინ ვერ მივხვდი საპატრიარქო რა იყო. მეუფე დანიელთან. დამლოცა მეუფე მე ესეც ძალიან ისე მახსოვს ძალიან თბილად რაღაც კანფეტები მაჩუქა იქონდა კანფეტების ჩამეხუდა. რა ქვიაო მითხრა და მე ვთქარი თამაზი მეთქი და შემომხედა ესე მიყურებს ეს არ დამავიწყდება არასდროს და მეუნება რომ შენ იქნები თომა. გადის დრო და დიაკვნად რო დამასხეს ხელი, მე არ მithქვამს რა, რა უნდა დამერქვა, ხმა რა მომიღია. და ვიცი ის მეუფემ რომ მე მქვია თამაზი და უცბად ამბობს რომ დიაკვანი თომა. რთული არ არის მამა თომა სასულიერო პირობა? რთულია. აბა. რა შემდგომარეობს რთული? მე ხო მართლა არ შობილ ვარ. სასულიერო პირობა ხო ნიჭია, პასუხისგებლობა, მოცემული. ეს არის ტალანტი რომელიც გეძლება და ეს მიწაში არ უნდა ჩაიფლას. ხახსოვს ჩვენი გავი მიწაში ჩაფლული ტალანტის შესახებ და როგორი სიმკაცრით თხოვს მას უფალი ვინც მიწაში ჩაფლა ტალანტი. სასულიერო პირმა უნდა დახარჯოს ენერგია. ყველა ადამიანი უნდა მიიღოს საკუთარ შვილად. ეს არ გამოდის, ეს თეორიაა მხოლოდ, პრაქტიკაში ძალიან რთულია. იმიტომ რომ მღვდელმა რაც არ უნდა ინდომოს რომ ვიღაცის мама იყოს, თვითონ იმ ადამიანმა თუ არ ინდომა რომ შენ მისი мама იყოს და ის შენი შვილი იყოს და სულიერი мамაშვილობა შედგეს მარტო მღვდლის ძალისხმევით, ეს არ გამოდის ხოლმე. და ძალიან ძნელია, როდესაც ადამიანი ვისთანაც შენ გაგშეხება, მას დახმარება ჭირდება და ვერ ეხმარები. ძალიან ძიმია ეს განცდა. არის რაღაცები, რაც სასულიერო პირისთვის შიგნით ღრმად გულში ემოციურ დონეზე გროვდება, ხო? თქვათ, ხა თქვენ თქვათ ჟურნალისტი ბრძანდებით და რაღაც რო შეგემთხვათ, ადვილად შეგიძლიათ ვიღაცასთან საუბარი და ხვდები ყველაფერს ხოლმე რიტყვის. რაღაც საკითხებია, რომელიც მოხდლის გულში დარჩება სამუდამოდ. საუკუნოთ მოხდლის გულში დარჩება და ეს ფსიქოემოციურ სიმძიმეს მარტო კი არ გვაძლევს, არამედ პასუხისმგებლობას გვანიჭებს ჩვენ. ამაში გარკვეული მისტიკაა. როცა წირავ და ქრისტეს ეზიარები, როცა ქრისტესთან გაქვს საუბარი, როცა ქრისტეს ხორს და სისხლს იღებ, იმხელა ძალა შემოდის სამღვდელო და იმხელა ძალა შემოდის სულიწმინდის მადლისა, რომ ამ ყველაფერს გადაგატანინებს. მე რომ მღვდელი არ ვიყო, პირდაპირ ამბობ, ანუ ხელდასხმული რომ არ ვიყო და იგივე საქმესთან მქონდეს შეხება, რასაც ვაკეთებ, ამას ვერ გავუძლებდი. აი, სხვა არაფერი არ ჭირდება მართლაც. რაც მის მღვდლურ ცხოვრებაში ხდება სასწაულებრივად. მხოლოდ ეს არის საკმარისი ყველა მღვდლის ცხოვრებაში, რომ ის იყოს ღვთის მორწმუნე გულწრფელი. ყველა მღვდელს უსურებ, რომ მართკვეთელი იყოს და ყველანი ერთად შეგვიყვანოს სათა სასუფეველში. ყველა ჩვენი ჯვარი გვაქვს. თუ იყო მამა თომა რაიმე ისეთი ვთქვათ, აი, როდესაც სასულიერო პირი გახდით, ყველაზე მეტად გაგიჭირდათ დაგეთმოთ აი ერის კაცობიდან. ეს დედამიწა თავისი მიზნებით ყოველთვის გვექაჩება. დღეს მღვდელი ვარ და დღესაც კი მექაჩება დედამიწისეული რაღაც მოვლენები. და ეს ძალიან რთულია, მაგრამ უნდა დატოვო. ყოველივე სოფლიო უნდა დაუტოვოს რომ მათ. ესე არის ალბათ. რამდენი წლის იყავით, როდესაც დაქორწინდით და სად გაიცანით თქვენი მომავალი მეუღლე? ჩემი ნათელა. ჩემი ძვირფასი ცოლი, რომელზეც თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ის არის მეუღლე. უძვირფასესი ადამიანი, კეთილგონიერი ადამიანი. ეგ როგორ შეიძლება დღეს? მე დღეს ბევრჯერ დავეცემდი, სულიერად, ხორციელად, ყველანაირად. ბევრჯერ გადაურჩენი ვარ. მე მას ვთვლი ეს არის ღმერთ საჩუქარი. ძალიან ძალიან ძლიერი გოგოა და ძალიან ძლიერი დედაა და მადლობელი ვარ მისი, რომ ესე მიდგას კვერჩი. მის ადგილზე აი ვერან ვერ გამიძლებდა უბრალოდ მე. დღეს როგორ ცხოვრობთ მამა თამა? დღეს როგორია თქვენი საოჯახო რუტინა, თუ შეიძლება ისე ვთქვათ? ხუთი შვილი გვყავს, აქედან ერთი გარდაცვლილია და ოთხი შვილი გვყავს ცოცხალი და ამათ ურთიერთობებით და ზრდით როგორ შეგვიძლია. ყოველდღიური რუტინის გარდა გითხრათ, მაგრამ ყოველდღიური ბრძოლა ნამდვილად გვაქვს და ყოველდღიური წვალება და ყოველდღიური შრომა. ისე როგორც ყველა ოჯახს გაწმინებული ვარ და ამას უფლის შეწევნით და უფლის მადლით უმკლავდებით.
მნიშვნელობა აქვს ოჯახს ადამიანისთვის, ქვეყნისთვის? ესე პერიოდი დამემთხვა სემინარის სტუდენტებისა, როცა უწმინდესი ყოველდღე მოდიოდა ხოლმე დილაობით და ყოველდღე რაღაც შეხვედრა ჰქონდა. და ერთხელ მოიყვანა სტუმრად ტარიელ ფუტკარაძე. ერთ-ერთმა ჩვენმა მეგობარმა ესეთი კითხვა დასვა: ოჯახი რას ნიშნავს, როგორ განგვიმარტავთო? და ბატონმა ტარიელმა ესეთი რამ თქვა: ოჯახი არის საზოგადოების ის ერთეული, რომელიც ერთი მიზნისთვის ჯახირობს. ეს განმარტება მომეწონა ყველაზე მეტად. ნუ ის რომ ოჯახი ქრისტეს მცირე ეკლესიაა და რომ ოჯახში იჭედება ადამიანის სული და რომ ოჯახი შობს ადამიანს ისეთად, როგორც ადამიანი უნდა იყოს გასაგებია. მაგრამ აქ რა დავიჭირე, რომ ოჯახი არის საზოგადოების ის ერთეული, რომელიც ერთი მიზნისთვის წვალობს და ბრძოლობს და შრომობს, ანუ ჯახირობს. და თუ ოჯახში ერთი მიზანი არ არის და თუ ეს ძირითადი მიზანი არ არის ქრისტესთან მისვლა, ესეთი ოჯახი ქრისტიანული ოჯახი არ არის. ოჯახის მთავარი ფუნქცია სწორედ ისაა, რომ დედასაც, მამასაც და შვილებსაც და თუ ვინმე იქნება ამ საზოგადოებრივ ერთეულში, ქონდეთ მთავარი მიზნისაკენ კონკრეტულად ნაბიჯების გადადგმის სურვილი და იყვნენ გაერთიანებულნი მთავარ მიზანში. და ქრისტიანისთვის მთავარი მიზანი უნდა იყოს ცათა სასუფეველი და ქრისტესთან მისვლა. აი თუ ოჯახში ეს არის, დამჯერეთ, რომ ეს ოჯახი არის ქრისტიანული. ქრისტიანული ოჯახი არ არის სადაც მარხულობენ, სადაც ლოცვას კითხულობენ, სადაც რავი დღეს ოთხშაბათია ეს არჭამო ან წამოშვილო გაზიარო. ქრისტიანული ოჯახი არის ის, სადაც გამოკვეთილია მიზანი, რომ ჩვენ უნდა შევიდეთ სასუფეველში. ჩვენი ცხოვრების მთავარი საზრისი არის ის, რომ ჩვენ ღმერთმა თავის ხატა და მსგავსად შექმნა და უნდა შევიდეთ სასუფეველში. აი ეს არის ქრისტიანული ოჯახი. რა საქმიანობთ თავისუფალ დროს? ჩემი გადმოსახედიდან თავისუფალი დრო არ არსებობს. არსებობს დრო, როდესაც რაღაცა საქმიანობ და არსებობს დრო, როცა ზარმაცობ. ხო, ასე რომ თუ რაღაცას არ ვაკეთებ, ესე იგი ზარმაცობ. და თუ ამ თვალით შევხედავთ, რა საქმიანობ თავისუფალ დროს, ესე იგი გამოდის, რომ ან თავისუფალი დრო არ მაქვს თქვა, მაგრამ ეს ხო ტყუილი იქნება, ესე იგი ზარმაცობ. სწორი პასუხი ეს არის. თავისუფალ დროს ზარმაცობ. ჰობი თუ გაქვთ? კი ბატონო, მაქვს ექსპერიმენტების ჩატარება. და ექსპერიმენტები რამდენად წარმატებულია ხოლმე? ერთხელ სადარბაზო კინაღამ ავაფეთქე. რამდენი წარმატებული არ მახსოვს თელი ერთი კვირა ლიფტს ხეხავდი. საყვარელი წიგნი და ციტატა? წიგნი, რომელიცაც ყველაზე მეტად მიხმძღვანილი, ეს არის წმინდა წერილი. ციტატა: სვე სიტყვები მესმის ხოლმე ქრისტესი, ნუ გეშინიათ, მე თქვენთან ვარ. ნუ გეშინიათ, მე თქვენთან ვარ და ეს რაღაცა რაინდულად აისახება ხოლმე ჩემზე, რომ ქრისტე ჩემთან, როგორც დიდი ხედართავარი, როგორც მეუფე, როგორც ჩემი მცველი და რაღაცნაირად ძალას მაძლევს ხოლმე. საყვარელი ფილმი და მსახიობი? ქართული ფილმებიდან ერთადერთს გამოვარჩევდი, ეს არის უძინართა მზე, რომლის გამოც ერთხელ მატარებელზეც კიდევ აგვიან. რატო? უყურებდი უბრალოდ ფილმს და არ წავედი. სანამ ბოლომდე არ ხუმრი. ბავშვობის ოცნება? ყოფილიყავი უფრო ყველაზე მეტად თეორიული ფიზიკის სპეციალისტი ელემენტარული ნაწილაკების დარგში. რა მიგაჩნიათ ყველაზე დიდ შეცდომად? ჩემ ცხოვრებაში? დიახ. შეცდომაა ყველაფერი, რაც მე ღმერთს მაშორებს. ყველა გადაწყვეტილება, რომელიც მე ისე მივიღე, რომ ცოდვა ავირჩიე და არა ღმერთი, შეცდომაა. ყველა გადაწყვეტილება შეცდომაა, რომელმაც მე ღმერთისგან დამაშორა და ჩემი ახლობლები ღმერთისგან დააშორა. ყველაზე დიდი მიღწევა? მიღწევა. რთულია ბლიცი, რთულია, იმიტომ რომ რაღაცნაირად უნდა უპასუხო. ჩემთვის სიტყვა მიღწევის უკან დგას მიზანი და მე მქონია ბევრი მიზანი ცხოვრებაში, რომელისთვისაც მიმიღწევია. ბევრი მიზანი, რომელისთვისაც არ მიმიღწევია. და მთავარი მიზანი დღევანდელ დღემდე მაქვს. მთავარი მიზანი არის შევიდეთ ცათა სასუფეველში. ეს მიზანი მოქმედია. და ყველაზე დიდი მიზნის მიღწევა იქნება, როცა ეს შესრულდება. დედამიწაზე ყველაზე დიდი მიზანი არ მიიღწევა. და დანარჩენი რაც ღმერთს მოუციათ ჩემთვის, თქვათ მოღდლობა, ჩემი მიღწევა არ არის, საჩუქარია, სწვენია. თქვათ ჩემი მეუღლე, ჩემი შვილები არ არის ჩემი მიღწევა. მე რაც გამაჩნია, არ არის ეს ჩემი მიღწევა, ეს არის საჩუქარი. მიღწევა არის მე რომ მივახწევ, თქვათ და ნაბიჯებს რომ მდგავ და ამ ნაბიჯების შედეგად სადღაც რომ მიხვალ. ამგაგებით დღეს აქრომ ზივარ ეს უკვე მიღწევა. მაგრამ დიდი მიღწევა არა, იმიტომ რომ დიდი მიღწევა წინგლობთ. სიტყვა, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებთ? უი. არ ვიცი. მართლა არ ვიცი. ალბათ უფალო იესო ქრისტე, ან უფალო შეგვიწყალენ. აი ეს, იმიტომ რომ ვხდელი ვარ და ძალიან ხშირად მიწევს ამ სიტყვების გამეორება. ვხდელი რო არ ვიყო, ნამდვილად არ ვიცი რა სიტყვას ვიტყოდი. თუმცაღა აი ეხლა არ ვიცი უკვე გონ მესამეთ თქვი. თუ მეორე. შეიძლება არ ვიციც იყოს. ამ კიდე ერთხელ თქვი. ყველაზე სასაცილო შეკითხვა, რომელიც თქვენთვის დაუსვამთ? ჩემთვის დაუსვამთ უგუნური კითხვები, ჩემთვის დაუსვამთ
გამაღიზიანებელი კითხვები ჩემთვის დაუსვამთ. ისეთი კითხვები რომ ჩემი თქვა გამოცდა იყო საჭირო და გამოვწდივართ რას უპასუხებდი, მაგრამ სასაცილოდ ვერ აღვიქვამ ხოლმე კითხვებს. იმიტომ რომ რასაც მეკითხება ადამიანი, იქ რო ანუ სასაცილოდ აღვიქვა, ის კითხვა ხო იმ პიროვნებიდან მოდის. ხანდა ხან მერე გამომდის, შეიძლება გამომივიდეს რომ იმ პიროვნებაზეც გამეცინოს, რახან სასაცილოდ აღვიქვი მისი კითხვა, იმიტომ მაქსიმალურად ვცდილობ რომ არ აღვიქვა კითხვა სასაცილოდ და უფრო სერიოზულად მივუდგე ნებისმიერ კითხვას, რომელიც გაჟღერდება. თუმცა რაღაც კომიკურ სიტუაციაში ნამდვილად აღმოჩენილა, როცა მეკითხებიან რომ მამაო სიგარეტს არ მოწევთ და მაწვდიან. კეთილი რჩევა. მე სხვას ვერ ვასწავლი ვერაფერს, ერთადერთი რაც კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდ ცნობად გვაქვს ქრისტესგანაც და ფილოსოფიიდანაც ეს არის რომ შევიცნოთ საკუთარი თავი, შევიცნოთ საკუთარი ცხოვრების დანიშნულება. მიხვდეთ ვინ ვართ, გავიხსენოთ რასაც წმინდა წერილი გვეუბნება, რისთვის შევიქმნით ადამიანები. ვინ ვართ? ვინ ვარ მე? ამას დავაკვირდეთ. რისთვის ვარ მე? და ყველაზე კარგი იქნება თუ პირველ რიგში დავსვამთ კითხვას, რატომ ვარ? რატომ ვარ? უბრალოდ ვიცხოვრო და გავქრე? სხვა რამეთუ. ამას თუ დავაკვირდებით, მე სინანულიც მოვა, სიყვარულიც მოვა, მეუღლესთან ერთობაც მოვა, შვილებზე სხვანაირი პასუხისგებლობაც მოვა, საზოგადოებრივი წესრიგიც მოვა. არ ვაკვირდებით ადამიანები კითხვას რატომ? დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის და გულწრფელობისთვის. თქვენს მადლობა. მადლობა თქვენ, იმიტომ რომ ძალიან სანდო გარემო გაქვთ და სადაც სანდოობა იქ გულგახსნილობა ყოველთვის თანახავს და ჩემი გულგახსნილობა ამან გამოიწვია, რომ თქვენ ძალიან სანდო გარემო გაქვთ და ძალიან სათნო პიროვნება ვიზანდებით და ეს გადაცემა ძალიან სათნო მიზნებს ემსახურება. ხელი მოგემართოთ და მშვიდობა გქონდეთ. დიდი მადლობა.